საქართველოს იმყოფება მიხაელ როთი, გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარემ პირველი შეხვედრა უკვე გამართა არასამთავრობო ორგანიზაციებთან. მთავარი თემა წინასაარჩევნო პერიოდი, ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები და ივანიშვილის პოლიტიკური გადაწყვეტილებები იყო. როთი შეხვდება ოპოზიციასაც, ცნობილია, რომ მას საუბარი სურდა ხელისუფლების წარმომადგენლებთანაც, თუმცა ოცნება ისევ ბოიკოტის რეჟიმშია და შეხვედრაზე უარს ამბობს. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნატალი. დიახ, საქართველოს გულშემატკივარმა და ქართველი ხალხის გულმხურვალე მხარდამჭერმა უკვე გამართა თბილისში შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოებასთან და როგორც ცნობილი გახდა, დახურულ კარს მიღმა მიხაელ როთმა დაადასტურა, რომ მას ნამდვილად ჰქონდა სურვილი შეხვედროდა მართველ პარტიას, თუმცა ქართულმა ოცნებამ გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს შეხვედრაზე განუცხადა უარი. ამ დახურულ ფორმატში მიხაელ როთ დეტალებზე აღარ უსაუბრია და საინტერესოა ის, ამ ორი დღის განმავლობაში გამართავს თუ არა მედიასთან პრესკონფერენციას და უპასუხებს თუ არა ჟურნალისტების შეკითხვებს. რაც შეეხება უშუალოდ ამ შეხვედრას, რა თქმა უნდა, ჩვენი დასავლელი მოკავშირის გზავნილები უცვლელია. გერმანია რჩება ქართველი ხალხის მტკიცე მხარდამჭერად და გერმანიის სურვილია, რომ მოხდეს ქვეყნის ევროინტეგრაცია, თუმცა დახურულ შეხვედრაზე მიხაელ როთს ჰქონდა ძალიან მკაფიო ხისტი გზავნილები იმასთან დაკავშირებით, რომ ვიდრე ქვეყანაში მოქმედებს რუსული კანონი და სანამ არ შეიცვლება ქართული ოცნების რიტორიკა, სანამ არ შეიცვლება საქართველოს მოქმედი ხელისუფლების ანტიდასავლური და ანტიდემოკრატიული ქმედებები, იქამდე პრაქტიკულად ნულოვანი შანსია, რომ მაგალითად მოლაპარაკებების ფანჯარა გაიხსნას ევროკავშირთან და საქართველო დაუახლოვდეს უფრო მეტად დასავლეთს. და საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ დახურულ შეხვედრაზე ითქვა ამის შესახებ მესამე სექტორთან, რომ ახლა ევროკავშირი, მათ შორის გერმანიაც, ყურადღები დააკვირდება 26 ოქტომბრის არჩევნებს, რადგან ჩვენს პარტნიორებს ძალიან აინტერესებთ, თუ როგორ ჩაატარებს საქართველოს ხელისუფლება ამ არჩევნებს და ისინი იმედოვნებენ, რომ არჩევნები თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარდება და მათი პოზიციაც მსგავსი არის, რომ ეს არჩევნები იქნება გადამწყვეტი და რეალურად ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ამ არჩევნებზე. თავერ თემა, რა თქმა უნდა, იყო საპარლამენტო არჩევნები, რომელიც ჩატარდება ოქტომბერში. როგორია წინასაარჩევნო გარემო და მათ შორის როგორია გარემო სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის იმ ფონზე, რომ მიღებულია რუსული კანონი, ასევე რა თქმა უნდა მისი მხრიდან კიდევ ერთხელ გამოიხატა მხარდაჭერა ქართველი ხალხის მიმართ ევროინტეგრაციის პროცესში, თუმცა ხაზი გაესვა იმ პრობლემებს, რომელიც ქვეყანაში ამ ეტაპზე არის დემოკრატიულ უკუსლასთან დაკავშირებით, იქნება ეს რუსული კანონი თუ სხვა განვითარებები. კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა იმას, რომ ის განვითარება, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში საქართველოში მოხდა, იგულისხმება ცხადია რუსული კანონის მიღება, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების ფუნქციონირებას მნიშვნელოვან საფრთხეს უქმნის და ასევე ევროინტეგრაციის პროცესს აფერხებს. ეს არის ის საკითხი, რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციის მომავალს უქმნის ძალიან სერიოზულ დაბრკოლებას. ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ისინი იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა და ხდება დღეს საქართველოში და ამბობენ, რომ თუ არჩევნების ღიაობას და კონკურენტულობაზე რაიმე ეჭვი შეიქმნა და თუ არ შეიცვალა ხელისუფლების ის პოლიტიკა, რომელსაც ისინი აწარმოებენ, და ის რიტორიკა, რომელსაც ისინი აწარმოებენ ევროკავშირის და ჩვენი ევროპელ პარტნიორების მიმართ, მაშინ ჩვენ ევროპულ გზას არათუ კითხვის ნიშანი დაუდგება, არამედ მისი შანსი უბრალოდ ნოლის ტოლფასი იქნება. ქართული ოცნების წარმომადგენლები არმალავენ, რომ მათ განზრახ განუცხადეს უარი შეხვედრაზე თბილისში საგანგებო ვიზიტით ჩამოსულ ბუნდესტაგის კომიტეტის ხელმძღვანელს. მათ იერიში მიაქვთ მიხაელ როძე, თავს ესხმიან ჩვენს მოკავშირეს და აცხადებენ, რომ მათთვის მიუღებელია ის განცხადებები, რომელსაც აკეთებს მიხაელ როთი. მაგალითად მოიყვანეს ის განცხადება, როდესაც მიხაელ როთმა ქართული ოცნება ქართულ კოშმარს შეადარა. ამბობენ, რომ მათთვის მიუღებელია მისი პოზიციონირება, რასაც ამბობს ის ქართულ ოცნებაზე, როდესაც ამბობს, რომ ეს მთავრობა არის პრორუსული, არა და ამ ლოგიკით მთელი ცივილიზებული სამყარო და უმაღლეს დონეზეც კეთდება მუდმივად ასეთი განცხადებები ქართული ოცნების პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომ ისაც და პროდასავლურ საგარეო კურს და რომ ქართულმა ოცნებამ გადაუხვია პროევროპულ რელსებს და მაშინ ამ ლოგიკით
გამოდის რომ ქართული ოცნება არ უნდა შეხვდეს არც ერთ ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეს, თუმცა ამაზე მართლ პარტიაში პასუხი არ აქვს და ისინი მხოლოდ განაგრძობენ იერიშის მიტანას მიხეილ როდზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანი რომელიც დაკავებულია შეურაცხყოფით, დაკავებულია სიცრუის გავრცელებით, რაზე უნდა შეხვდეთ ან რაზე უნდა იყოს საუბარი, ხო წარმოუდგენელი. ამიტომ ყოველას მართებს, ვინც არ უნდა იყოს, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, რეალობას გაუსწორონ თვალი, თეთრზე თქვან თეთრია და შავზე თქვან შავია. მიხაილ, როც ჩვენ ავხვდებით ერთი მიზეზის გამო, მან შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ხალხს, მან შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ეკლესიას და მან შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენს ხელისუფლებას. შესაბამისად, სანამ ის ბოდიშს არ მოიხდის აი ამ განცხადებების გამო, მას ჩვენ არ შევხვდებით. თუ თავი დავანებოთ იმას, რომ შემდეგ წავიდა ოპოზიციის მიტინგზე და იქ, ასე ვთქვათ, მხარი დაუჭირა ოპოზიციის მისწრაფებას, რაც პირდაპირ არის შიდა საქმეებში ჩარევა. რატომ არ ხვდებით მიხეილ როდს, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეა? რა შეხვდა, შეგიძლია მითხრა? ანუ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრაზე უარს ქართული ოცნება რატომ ამბობთ? ეცეთ რას გეტყვით? მიხეილ როდის განცხადებებს რომ მოისმენ, მე ძალიან ადვილი მისახვედრია, რატომ შეიძლება რომ არ შეხვდეთ? მიხეილ როთი, რომელიც საკმაოდ კარგად იცნობს საქართველოს არსებულ ვითარებას და ის საკმაოდ აქტიურად უჭერს მხარს ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, თბილისში 2 დღის განმავლობაში დარჩება, ის უკვე შეხვდა მესამე სექტორს, ასევე იგეგმება ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრაც და როგორც გაირკვა ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხელმძღვანელს სურვილი ჰქონდა რომ შეხვედრო და მართლ პარტიასაც, თუმცა ქართულმა ოცნებამ მასა ბოიკოტი გამოუცხადა.